1100 წლისთვის შუა საუკუნეების რაინდი თავიდან ფეხებამდე ჯაჭვის აბჯრით იყო დაფარული. ჯაჭვის აბჯარი მეტალის ქსოვილს გავს. ის მოძრაობს და იქცევა როგორც ნაჭერი, მაგრამ სინამდვილეში დამზადებული ასობით და ათასობით ურთიერთ დაკავშირებული რკინის ქოლისგან. ყოველივე ეს კი შესაძლებელს ხდიდა მახვილის დარტყმისგან რაინდი მაქსიმალურად დაცული ყოფილიყო და ხმალი ასლეტილიყო. ჯაჭვის პერანგის მთავარი საიდუმლო გახლდათ ბალიშოვანი სამოსი. ეს სამოსი თანთქავდა დარტყმის ძალას, ხოლო ჯაჭვის პერანგი დარტყმის ვექტორს უცვლიდა ტრაექტორიას. ერთად კი ისინი წარმოუდგენლად ეფექტურ დაცვას ქმნიდნენ. ჯაჭვის დამზადების პირველი ეტაპი მოიცავდა სწორი სისქის მავთულის შექმნას. ამისათვის მავთულს უყრიდნენ დასამუშავებელ წვრილ ფირფიტას, რომლის ხვრელებიც თანდათანობით წვრილდებოდა. ეს გრძელდებოდა მანამ, სანამ არ მიიღებოდა სასურველი მავთულის სისქე. წრეების დასამზადებლად მავთული ხვეულად ეხვეოდა, შემდეგ კი მრგვალდებოდა და იკვრებოდა რგოლებად. მე გავაბრტყელე გოლის ბოლოები და გავხრიდე პატარა ხვრელი მის ცენტრში. ახლა კი ნიკმა უნდა ჩასვას ამ ხვრელში რივეტი. ჯაჭვის ძირითადი კონსტრუქცია მოიცავდა 4-დან 1-მდე პროპორციას, ანუ თითეული რგოლი გადიოდა 4 სხვა რგოლში. აქ შეგიძლია თიხილოთ, თუ როგორ გავაკეთე 5 რგოლის ნაკრები, რომელიც შემდეგ სხვა 5-ეულებთან გაერთიანდება, რათა შეიქმნას ჯაჭვის ფენა. ჯაჭვის პერანგი ზუსტად უნდა მორგებოდა სხეულს, ფეხებს, ხელებს და რა თქმა უნდა თავსაც. მოხერხებულ ოსტად შეეძლო ძალიან ზუსტი ფორმების შექმნა. რა თქმა უნდა, სხეულის რთული ნაწილებისთვის, როგორიცაა იდაყვები, ჩვენ შეგვიძლია მისთვის ორი მიმართულებით ერთდროულად მორგება. თუ გადავკეცოთ, მიიღება იდაყვის ფორმა. ჯაჭვის მორგების ერთ-ერთი მთავარი უპირატესობა იყო ის, რომ რაინც არ უწევდა ზედმეტი რგოლების დარება, რაც მას დამატებით თვითონ დააწებოდა. რაინდის მთლიანი ჯაჭვის პერანგის შესაქმნელად საჭირო იყო დაახლოებით 200,000 რგოლი. მაღალი სტატუსის რაინდებს თავიანთი ჯაჭვის ოქროთი ჰქონდათ გაფორმებული, მაგრამ რაც მთავარია, ის უნდა ყოფილიყო ფუნქციური. ჯაჭვის აბჯრით, ფარითა და ჩაფხუტით აღჭურვილი რაინდი მზადიყო იმ დროის იარაღებთან შესახვედრად. მაშასე ომი იწყება.